ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი და პროცესი ვიხილეთ გუშინ კონკრეტულად, როდესაც რუსი ჟურნალისტი პოზნერი საქართველოს ეწვია 40-მდე სტუმართან ერთად. თქვენ როგორც მოქალაქე, როგორც შეაფასებდით ამ ფაქტს? ჩვენ ვიცით პოზნერის განცხადებები, ის არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სხვა სხვა სახის ის მხარს უჭერს ანექსიას. თქვენ როგორც მოქალაქის დამოკიდებულება რომ გითხრათ ამ ფაქტთან დაკავშირებით? მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. რაც შეეხება, მოდი დავიწყოთ აი ამ ბოლო საკითხით, რაზეც თქვენ მკითხეთ. ძალიან გასაღიზიანებელი რაღაც იყო, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ აი იმ ფონზე, როდესაც ანუ ეს ძალიან ძიმე სოციალური და ეკონომიკური ვითარება გვაქვს, მითუმეტეს აი ამ კოვიდის ფონზე, მაშინ როდესაც ან ჩვენს მოქალაქეებს აჯარიმებენ, აი ვიცი, 2000 ლარით ფაქტობრივად ყოველ დღე, აი ასეთი რეგულაციების დარღვევის გამო, ნუ ჩვენ დავინახეთ, რომ ადამიანი, რომელიც საქართველოს არცემს პატივს, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არცემს პატივს, უბრალოდ ძალიან გასაღიზიანებელი იყო, რომ ასეთი ფაქტი მოხდა და ჩვენ ასეთი ფაქტი ნახეთ. და დღეს რაღაც ძალიან ისე გაბრაზებულიც კი ვიყავი, რომ გუშინ, ანუ მე თვითონ საქმეებზე ვიყავი გასული, რა თქმა უნდა, ანუ საშვი ჩვენ არ გვაქვს და სახში ესე მისწრებას ვცდილობდი, რაღაცა ვიხუმრე კიდევაც, რომ მეთქვი საჭმელიც კი ვერ ვიყიდე მეთქი და ამავდროულად ვხედავ, რომ ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას ვინც ამართლებს, აი ასეთი ადამიანი, არ ვიცი, ანუ რეგულაციების ყველანაირი დარღვევით აღნიშნავს დაბადების დღეს, K-pop-ს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, გასაბრაზებელია. ხო, ანუ ეს მე შეიძლება მე ეს ჩემთავზე მივიღე, აი ასე ძალიან გაბრაზებით და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი კლავაც და კლავაც მიიღებდა აი ასე გაბრაზებით თავის თავზე ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ერთი არის, რომ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას არცემს ეს ადამიანი პატივს და ჩვენ ქვეყანას არცემს პატივს და კიდევ ერთხელ დადასტურდა ეს იმით, რომ ქვეყანაში არსებულ რეგულაციებსაც არცემს პატივს და აი ესე ძალიან მარტივად გამოძრა ეს ადამიანი ამ სიტუაციიდან, უბრალოდ აი ეს 2000 ლარი ჯარიმა მიიღო, ის არც კი გადაუხდია, წავიდა ქვეყნიდან და საერთოდ რომ აღარ ჩამოდეს ეს ჯარიმა ვერც ვერასდროს ვერ ასრულდება. მაშინ როდესაც ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი გაჭირვებულ ადამიანი შეიძლება ესეთ ჯარიმა ჰქონდეს შედგენილი და მან უბრალოდ ვერ გადაიხადოს და მის მიმართ დაიწყო სიძულებითი აღსრულება, რაც რა თქმა უნდა უსამართლო არის ამ ასეთი გადაწყვეტილებები ასეთ ადამიანებთან მიმართებით. შესაბამისად, აი ჩემი როგორც ერთი ჩოლერი მოქალაქის პოზიცია იქნებოდა აი ასეთი, რომ უბრალოდ ძალიან დიდი უსამართლობა ვიხილეთ აი ამ ყველაფერს, რაც რა თქმა უნდა ძალიან გვაბრაზებს. დიახ, ნიკა, თქვენ სწორედ ისაუბროთ იმ შესახებ, რომ უფლებრივი მდგომარეობის საკითხიც დგას ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეების, სწორედ ეს უფლებრივი მდგომარეობები იყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდა და ამ კონტექსტით თქვათ უფლებრივი მდგომარეობის ჭრილში იყო განხილული საქართველოსში ჩვენ სახელმწიფოში არსებული ვითარება, არაერთი საქმე მოხდა ამ შემთხვევაში და ჩვენ როგორც ვთქვით, თქვენ უფრო მეტ ინფორმაციას ფლობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის ამ ანგარიში ასევე აჭერს ტელევიზიაში მიმდინარე მოვლენებიც მოხდა. რამდენიმე სიტყვით ვთქვათ, რომ მიმოვიხილოთ ეს საკითხი, რა თქვა ანგარიშმა ამ ჩვენ შესახებ და რატომ არის მნიშვნელოვანი ყველა ის მიგნება თუ ყველა ის საკითხი, რაც ჩანს ამ ანგარიში გავითვალისწინოთ ჩვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის გზაზე? ამ ანგარიშთან დაკავშირებით ძალიან ზოგადად რომ ვთქვათ, არის ძალიან მწვავე ანგარიში, იმიტომ რომ საკმაოდ დეტალურად არის ქვეყანაში ფაქტორად ყველა უფლება დარღვევის ფაქტი მიმოხილული, ანუ საკმაოდ ბევრი ფაქტი არის მიმოხილული, ის კი არა, ანუ ზოგიერთი, ანუ მე თვითონაც რაღაც მომენტში აღარც მახსოვდა აი ამ ფაქტების შესახებ, იმდენად ბევრი ფაქტი იყო ამ ანგარიში მოტანილი. მათ შორის ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიასთან დაკავშირებული საკითხები და მათ შორის აი ამ ანგარიში ჩვენი ძალიან ბევრი ჩვენი ბევრი მითითებაც კი არის ამ უფლება დარღვევების შესახებ, ანუ ბევრი მიმართულებით, ანუ მაგალითად ეს შეიძლება იყოს მედიასთან დაკავშირებული საკითხები, შეიძლება იყოს ეს სასამართლოს გადაწყვეტილების დაუსაბუთებლობასთან დაკავშირებული შრომითი უფლებები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიის ნაწილი და მედიის ნაწილი საკმაოდ ძალიან დიდია, სხვათაშორის საკმაოდ დიდი არის აი ამ ანგარიში, თვითონ ანგარიშიც საკმაოდ ისეთი დიდია, დაახლოებით 70 გვერდამდე იყო და ძალიან ბევრი ფაქტი არის მართლაც მოტანილი. ეს ერთ-ერთი თავი, რომელიც შეეხება აი ამ ნაწილს, მედიას რაც შეეხება, აქ არის სწორედ საუბარი
აჭარის ტელევიზიაში განვითარებულ მოვლენებზე, რომლებიც პირდაპირ არის დასახელებული სახელი და გვარები და არის საუბარი იმაზე, რაზეც პრინციპში ჩვენ უკვე ბოლო ერთი წელი, ნუ პრინციპში ბოლო ორი წელია უკვე აი ამ საკითხებთან დაკავშირებით საუბრობთ და ერთი წლის წინ განვითარებულმა მოვლენებმა მითუმეტეს გვიჩვენა, რომ ეს ყველაფერი ასეც იქნებოდა. საუბარი არის რაზე, რომ ნათია კაპანაძის გათავისუფლების შემდგომ მენეჯმენტის ცვლილების შემდეგ დაიწყო გარკვეული ცვლილებები აჭარის ტელევიზიაში და რაც სავარაუდოდ მოასწავებდა იმას, რომ ეს ყველაფერი სარედაქციო პოლიტიკის შეცვლისკენ იქნებოდა მიმართული. შესაბამისად, ესეც არის ანგარიში აღნიშნული და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ამ ყველაფერზე გაამახვილა ყურადღება სწორედაც უარყოფით კონტექსში და სწორედაც იმ კონტექსში, რომ ეს პროცესები არ არის სწორი და არ არის სწორი, როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელში სარედაქციო პოლიტიკის შეცვლისკენ არის გარკვეული ქმედებები მიმართული და ამ მიზნებს შეიძლება მოემსახუროს. ნიკადი, ახლა აი მედია და სამოქალაქო საზოგადოება ახსენა კრისტიან დანიელსონმაც, როდესაც დემოკრატიულობის ნაწილზე საუბრობდა მას შემდეგ, რაც უკვე მეორე ვიზიტის ფარგლებში კვლავ ვერ მოხერხდა, ვერ შედგა შეთანხმება ოპოზიციაზე და ქართულ ოცნებას შორის. სანამ უშუალოდ ამ ორ კომპონენტზე გადავალთ და უფრო უცხოდ მიმოვიხილავთ, საინტერესოა კონკრეტულად დოკუმენტი, რომელსაც განიხილავდა და რომელიც უკვე დანიელსონის მიერ იყო შედგენილი თქვენი მესამე სექტორის გარკვეული ფაქტორების გათვალისწინებით. ამ დოკუმენტზე როგვითხრათ უფრო მეტი, კონკრეტულად 5 პუნქტს მოიცავდა, რა პუნქტები იყო თითოეული და თქვენი აზრით რატომ ვერ მოხერხდა კვლავ უკვე მეორეჯერ შეთანხმების მიღწევა? რატომ ახსენა ბატონმა დანიელსონმა ჩვენ, რატომ გვახსენა მედია და სამოქალაქო საზოგადოება? თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამ ეს მოლაპარაკებები უშუალოდ პოლიტიკურ სუბიექტებთან წარიმართებოდა. ჩვენ ჰქონდა შეხვედრა მათ შორის ბატონ დანიელსონთან, ბატონ ჰარცელთან, ქალბატონ დეგნანთან. ჩვენი მოსაზრებები გავუზიარეთ, მათ შორის ეს ღია წერილითაც იყო გავრცელებული ჩვენი მოსაზრებები, თუ როგორ უნდა მომხდარიყო პოლიტიკური კრიზისის გადაჭრა ქვეყანაში. და ჩვენ ძირითად აქცენტს ვაკეთებდით იმაზე და დღესაც რა თქმა უნდა ასე ვფიქრობთ, რომ პოლიტიკური კრიზისი წარმოშვა არა აი ამ ბოლო არჩევნებმა, არამედ პოლიტიკური კრიზისი ამ ქვეყანაში იყო, უბრალოდ აი ამ პოლიტიკურმა, ეს პოლიტიკური კრიზისი ბოლო არჩევნებმა კიდევ და კიდევ უფრო გაამძაფრა და რას გულისხმობთ? ანუ ყოველთვის, ანუ ნებისმიერ მნიშვნელოვან პოლიტიკური მოვლენის შემდეგ, მათ შორის ან მნიშვნელოვანი არჩევნების შემდეგ, ყოველთვის ისმის ხოლმე კითხვა, რომ არჩევნები ხომ არ გაყავთ და სასამართლო რამდენად დამოუკიდებელია? ყოველთვის ასე არის, ანუ დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის პირობებში. ჩვენ თავაზობდით ასეთ რაღაცას, რომ ჩვენ თავაზობდით ამ პოლიტიკური კრიზისის გადაჭრის გრძელვადიან გეგმას, რომელიც გულისხმობდა სასამართლო და საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმას და საარჩევნო სისტემის რეფორმას. აი ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რაც ჩვენ შევთავაზეთ და მათ შორის, ანუ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის გარკვეული ძალაუფლების გადანაწილების საკითხები მიღებული მანდატების პროპორციების შესაბამისად. და სხვათა შორის, ანუ პრინციპული საკითხები, ბევრი პრინციპული საკითხი, სხვათა შორის აი იმ ასე ვთქვათ, სამუშაო ვერსიაში, რომელიც ბატონმა დანიელსონმა შემოგთავაზა, იქ იყო კიდევაც ასახული. ერთ-ერთი პირველი საკითხი იყო, ანუ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, მოდი მე არა იმ ნუმერაციით, არამედ უფრო აი ეს ინსტიტუციური რეფორმების თვალსაზრისით დავიწყებდი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმის საკითხები და საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებით დაწყებული და ჩვენი შეთავაზებაც იყო, რომ ანუ ოპოზიციისა და ხელისუფლების შეთანხმებით მომხდარიყო უფრო მეტად დანიშნა საარჩევნო ადმინისტრაციის წევრების, როგორც ზედა რგოლში, ისევე ქვედა რგოლში. ანუ რისთვის გვჭირდებოდა ეს ყველაფერი? რომ გვჭირდებოდა იმისთვის, რომ ნდობა ორივე მხარის მხრიდან ყოფილიყო უფრო მეტი და არა ისე, რომ უმრავლესობა დაეკომპლექტებინა მხოლოდ ხელისუფლებას და შემდგომ ოპოზიციას ყოველთვის სადავოდ გაეხადა მისი გადაწყვეტილებები. ანუ ჩვენ გვჭირდებოდა ისეთი დაკომპლექტება საარჩევნო ადმინისტრაციის, რომელიც იქნებოდა ორივე მხარისთვის მისაღები და გადაწყვეტილების მიღების ისეთი წესი იყო აი ამ შეთანხმებაში მოცემული, რომელიც გულისხმობდა ოპოზიციის მონაწილეობის გარეშე
მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების გამორიცხვას, ანუ საბოლოო შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღება საარჩევნოდან დაკავშირებით ოპოზიციის დასტურის გარეშე იქნებოდა გამორიცხული და ამ თვალსაზრისით იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემოთავაზება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე სასამართლო რეფორმის ნაწილი, რომელიც ფიქრობთ, რომ შეიძლება კიდევ უფრო მეტად დახვეწილიყო და გაუმჯობესებულიყო, თუმცა ძალიან საგულისხმო და მნიშვნელოვანია, რომ შეთანხმების ტექსტში ეს ყველაფერი მოხდა და აქ სასამართლოსთან მიმართებით, ან ჩვენც რასაც თავაზობდით პრინციპში მხარეებს, იყო ის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრების დანიშნვაზე გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტს კონსენსუსით ოპოზიციის და ხელისუფლების მონაწილეობით. საბჭოშიც გადაწყვეტილება მიღებულიყო კონსენსუსით, მოსამართლე და არამოსამართლე წევრების კონსენსუსით, ანუ ორივე მხარის გარკვეული კვალიფიციური უმრავლესობით, ანუ 2/3 იყო ჩვენ შემთხვევაში საუბარი, ანუ 2/3 მოსამართლების და 2/3 არამოსამართლების, ანუ ორივე მხარეს რომ მიიღო აი ამ ყველაფერში მონაწილეობა და მათ შორის იმ მხარეს არამოსამართლე წევრებს, რომლებიც ოპოზიციისა და ხელისუფლების ურთიერთშეთანხმებით იქნებოდნენ იქ დანიშნულები. და მათ შორის პარლამენტში საბოლოოდ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშნვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება უნდა მომხდარიყო ხელისუფლებისა და ოპოზიციის ურთიერთშეთანხმებით იმისათვის, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლო ეკუთვნის ხელისუფლებას, აი ეს კითხვები ერთხელ და სამუდამოდ დამთავრებულიყო. დანიშნულიყვნენ პროფესიონალები და არა რაღაც პოლიტიკური ლოიალობით გამსჭვალული პირები. დიახ, ნიკა, სწორედ თქვენ თქვით ეს საკითხი, ვიხილავთ თავად დანიელსონის მიერ შემოთავაზებულ საკითხებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სამართლიანი სასამართლოს საკითხი, თქვენც დაიწყეთ ამის შესახებ საუბარი, თუმცა საინტერესოა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, თუნდაც ქართული ოცნების ხელისუფლების შემთხვევაში ამდენად მივიღებთ თქვა სისტემურ რეფორმას და რამდენად იქნება სწორედ ეს იმითკენ მიმართული, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე და თქვა სამართლიანობაზე ორიენტირებული იყოს ჩვენი სასამართლო. როგორ მიგაჩნიათ ეს, როგორ ფიქრობთ ამ ოცნებობაში რამდენად მოხდება ამ რეფორმების გატარება, მათ შორის თქვა მართველი ხელისუფლებიდან ასევე ითქვა, რომ თავად ამ შემოთავაზებულ საკითხებს ისინი თავად საკუთარ პასუხისგებლობაზე აიღებენ და თავად განახორციელებენ ამ რეფორმებს. განხორციელებადია კი ეს რეფორმები ამ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ თქვენ? ანუ ჩვენი გეგმა საკმაოდ ამბიციურია, მოდი ცოტა ესე რეალისტიც ვიქნები და საკმაოდ ამბიციური არის ჩვენი გეგმა და რეალობას რა თქმა უნდა თვალებში პირდაპირ ვუყურებთ, ხო? ეს მახინჯი სისტემა სასამართლოში, აი ეს, ნუ ჯერ კიდევ კლანი მაშინ არისო, მაგრამ აი ეს მახინჯი სისტემა, რომ ხელისუფლების დავალებებს ასრულებდა სასამართლო, წინა ხელისუფლების პირობებში დაიწყო მან შექმნა და ეს კლანის სახით ჩამოყალიბდა უკვე საბოლოოდ აი ამ ბოლო პერიოდში, ხო? და ფაქტია, რომ კლანი ასრულებს უკვე ამ ხელისუფლების შეკვეთებს იმ დროს, როდესაც მას ხელისუფლებას ეს ყველაფერი ჭირდება. ეხლა ნახეთ, რაზე არის საუბარი, რომ წინა ხელისუფლების შექმნილი იარაღი გადმოვიდა უკვე ახალი ხელისუფლების ხელში და ფაქტობრივად უკვე ძველი ხელისუფლების წინააღმდეგ იყენებს ახალი ხელისუფლება აი ამ ყველაფერს. ჩვენ გვინდა რა? ჩვენ გვინდა, რომ ერთის ხელში ეს ყველაფერი არ იყოს და ძალაუფლება იყოს ამ შემთხვევაში განაწილებული. მოდი ახაც პირდაპირ ვთქვათ და რეალისტები ვიყოთ, რომ ანუ არც ერთ ხელისუფლებას არ ეყო იმის ნება და იმის უნა, უბრალოდ ნება უფრო არ ეყო, რომ სასამართლო გაეთავისუფლებინა თავისი მარწუხებისგან. ანუ სასამართლო არ ყოფილიყო გამოყენებული პოლიტიკური დანიშნულებით იარაღად. შესაბამისად, მან ვინც იცის აი ამ ძალაუფლების გემო, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ვთქვათ, რომ არ დათმობს აი ამ ძალაუფლებას. საუბარი არის როგორც ხელისუფლებაზე, ასევე ოპოზიციის იმ ნაწილზე, რომელიც ხელისუფლებაში ადრე იყო. აქედან გამომდინარე, აი ამ ძალაუფლების დათმობა ორივე მხარეს გაუჭირდება. თუმცა, რადგანაც ორივე მხარეს გაუჭირდება აი ამის დათმობა, როგორც ახლანდელ ხელისუფალს, ისე სამომავლო ხელისუფალს, ამიტომაც არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ძალაუფლება ახლა იყოს გაზიარებული და ეს ძალაუფლება ახლა დაკარგოს ორივე მხარემ. ანუ თუ საუბარი არის იმაზე, რომ სასამართლო არის თავისუფალი და სასამართლოზე გავლენა არ აქვს ხელისუფლებას, მაშინ ჩვენი შემოთავაზებული ცვლილებებით რას დაკარგავს ხელისუფლება, თუ მას უკვე ისედაც არ ყავს კონტროლში სასამართლო, ხო? ანუ აქ კითხვა ისმის. რეალურად
ასე არ არის. ანუ რადგანაც სასამართლოს რეალურად დღევანდელი ხელისუფლება აკონტროლებს, ამიტომაც არის რომ ჩვენი შემოთავაზებული ცვლილებით ის გარკვეულ კონტროლს კარგავს. თუმცა აქ საინტერესო არის ის რომ მომავალი ხელისუფალის დაკარგავს სასამართლოზე კონტროლს და ჩვენი სურვილიც აი ეს არის რომ არც ახლანდელ ხელისუფალს და არც მომავალს არ კონდეს. რა თქმა უნდა ეს პოლიტიკურად ძალიან რთულად დასათმობი არის. ეს ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია, თუმცა ე ამის დრო არის ახლა და ეს არის ძალიან კარგი დრო რომ ორივე მხარემ მიიღოს ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება და მივიდნენ კონსენსუსამდე. ნიკა, დიახ, თქვენ აღნიშნეთ დრო არის ახლა, თუმცა ჯერ კიდევ ვერ ხედავთ კონსენსუს შეთანხმებას და დიალოგის გაგრძელების შესაძლებლობას, ასე ვთქვათ. ბოლოს ერთგვარად რო შევაჯამოთ, როგორ ჩაიარა ამ ორ რაუნდიანმა შეხვედრამ, ასე ვთქვათ, რა დაგვიბარა დანიელსონმა და როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროცესები ქვეყნის შიგნით, როგორ შეიძლება პოლიტიკური კრიზისი განიმუხტოს. სამწუხაროდ აი ამ ორმა რაუნდმა გვიჩვენა, რომ მხარეები კონსენსუსისთვის არ არიან მზად. ანუ სამწუხაროდ ურთიერთბრალდებებს ვისმენთ ისევ და ანუ საბოლოო რაღაცა ჭეშმარიტება და ის სიმართლე რის გამოც ვერ შეთანხმდნენ ეს მხარეები, ნუ საბოლოოდ ანუ ბოლომდე ჩვენთვის ცნობილი სამწუხარო დარ არის. თუმცა ანუ ის გარკვეული ინფორმაცია რაც გამოვიდა, სამწუხაროდ გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საფუძველს და მათ შორის ბატონმა დანიელსონმაც აღნიშნა ის რომ მხარეები არ იყვნენ, არც ერთი მხარე არ იყო მზად იმისთვის, რომ ისინი შეთანხმებული იყვნენ რაღაც კონკრეტულზე. და სწორედ ეს ნიშანდობლივი იყო და პრინციპში ან მე ცოტა თან გამიკვირდა, თან გამიხარდა კიდევაც, როდესაც სამოქალაქო საზოგადოების და ძალიან დიდ როლზე და მნიშვნელობაზე ისაუბრა. რატომ ისაუბრა? იმიტომ ისაუბრა, რომ პოლიტიკური კრიზისის გადაჭრა არის გრძელვადიან რეფორმებში და გრძელვადიან პერსპექტივაში. ანუ თუ ჩვენ გვინდა რომ პოლიტიკური კრიზისი ამ ქვეყანაში აღარ ქონდეს და 30 წელია ერთად იგივე წრეზე უტრიალებთ, ჩვენ უნდა დავძლიოთ რა? უნდა ვთქვათ რომ საარჩევნო ადმინისტრაცია და სასამართლო უნდა გათავისუფლდეს ნებისმიერი ამ თუ მომავალი ხელისუფალის მარწუხებისგან და მხოლოდ ასე შეუძლებთ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლას. ამიტომ იყო ბატონმა დანიელსონმა ჩვენს მნიშვნელობაზე რომ გაამართლა ყურადღება, იმიტომ რომ ევროკავშირი თვლის იმას, რომ პოლიტიკური კრიზისის გადაჭრის გზა არის არა მოკლევადიან გადაწყვეტილებებში, არამედ გრძელვადიან გადაწყვეტილებში და გრძელვადიანი გადაწყვეტილება არის ერთადერთი მნიშვნელოვანი ძირეული რეფორმები. შესაბამისად, ჩვენ ფიქრობთ, რომ მოლაპარაკებები გაგრძელდება და ეს რესურსი არ არის ამოწურული. მედიაციის პროცესი ეს არ დავინახოთ, რომ ერთ შეხვედრაში ან ერთ დღეში რაღაცები გვარდება, ხო? შეიძლება ის ბევრ შეხვედრასაც გულისხმობდეს, ხო? ანუ 2 3 4 ან შეიძლება უფრო მეტი შეხვედრაც იყოს. ამიტომ ჩვენ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ეს უშედეგოდ დასრულდა ეს ეტაპი და კვლავაც გაგრძელდეს მოლაპარაკებები. ეს ჩვეულებრივი პროცესია და ვფიქრობთ, რომ არ არის ამ ეტაპისთვის ამოწურული იმის რესურსი, რომ მხარეები, მათ შორის ევროკავშირის და ჩვენი პარტნიორების ჩართულობით მივიდნენ აი იმ შეთანხმებამდე, რომელიც რეალურად ქვეყანას ჭირდება.